გამარჯობა. დღეს რიგარში შეხვდებით ერთმანეთს. მე მუშაობ ახლა მეგალითების მომდევნო ვიდეოზე, რომელსაც ძალიან მალე შემოგთავაზებთ და ძალიან საინტერესო იქნება. მენდეთ. ამ ატრავანდელი ვიდეოს ჩაწერა მე გადამოწყვეტინა გუშინ თითქმის სადღაც 24 საათის წინ მომხდარ მომხდამ. მაშინ, ოდესაც თელო სოფლიოს ული წყური გადატანილი იყო ისრაელის ტრაგედიაზე, მოგხსენებად, იქ რაც ხდება اخლაც მოხდა ავღანეთში საკმაოდ ძლიერი მიწეზურა. 6 და 3 მაგნიტუდის. ეს ითვლება საშუალოზე მაღალ სიმძლავრის მიწეზურად და განსაკუთრებით ისეთ რეგიონში, როგორც ავღანეთი. სათავური ჩემი ვიდეოები არის ავღანეთის მიწიზურა და საქართველოს ანუ არის რამე კავშირი ამ ორ რეგიონს შორის. ამის შესახებ მინდა მე მოგითხروت სწორედ ახლა. საქმე იმაშია რომ ჩვენ წინა ვიდეოებში და ვისაც არ გინახავთ აუცილებლად ნახეთ აი ამ მისამართზე ბევრჯერ ვისაუბრეთ თუ რა იწوعს მიწიზურებს ზოგადად და კონკრეტულად საქართველოში კონგრედულად კავკასიის რეგიონში. და მაშინ მე მოგახსენეთ რომ ჩვენ ანუ კავკასია ვიმყოფებით სამი ძალიან დიდი და მოძრავი ფილის კონტაქტის ადგილას. ქვემოთა ჩვენ გვაწובה არაბეთის ფილა, ასევე აფრიკის ფილად და უძრავად მდგარი ევრაზიის ფილა, რომელზეც ჩვენი კავკასია არის განლაგებული. რა ხდება ავღანეთში? アフガニシティちょっとそうな ситуация. Акказев Евразиис фила, зირიтади, ესეთი მასივი, რომელზეც ძევს ავღანეთი და ქვემოდან ავღანეთს აწובה ინდოეთი. ინდოეთის ფილა, რომელიც ოდესღაც მოწყდა აფრიკას და წარმოვიდა ჩდილოეთિસ્კენ. შეეჯახა ევრაზიის ფილას და შეცურდა მის ქვეშ. ამ შეცურებამ გამოიწვია ეფექტი თვითონ ორი მანქანა დაეჯახა ერთმანეთს. ანალოგიური რამ ხდება აქაც, ანუ ინდოეთის ფილა ევრაზიის ფილასთან დაჯახების შედეგად ქმნის თათასისტემებს, რომლებიც ყველაზე მაღალი არის დღეს დედამიწის უორგზა. હિન્દוקუშის ქედი გახლავთ гигантური თათასისტემა, მისი უმაღლესი მწვერვალიები, 4 უმაღლესი მწვერვალი აქვს, მას 7000 მეტრს ძილდება მათი სიმაღლე. საშვალო სიმაღლე არის 3500-დან 4000 მეტრამდე ზღვის დონიდან. დაი ცენტრალური હિન્દუკუშის, რომელიც კაბულს და ნურისტანს ემიჯნება, იქ არის დაახლოებით საშვალო სიმაღლე 6000 მეტრი ზღვის დონიდან. საोच्चარი სიმძლავრის ქედია, მისი სიგრძე არის დაახლოებით 2400 კილომეტრი, წარმოიდგინეთ, ეს არის 4 ჯერ მეტი ვიდრე კავკასია. და სიგანი არის 240 კილომეტრი ესეც დაახლოებით სადღაც 10 ჯერ უფრო დიდია და 파르თია ვიდრე კავკასიონი ცენტრალური ქედი ძირითადი ნაწილი არის განთავსებული ავღანეთში აღმოსავლეთ ნაწილი სადაც ყველაზე მაღალი წვერვალებია ეკუთმის პაკისტანს შილო აღმოსავლეთი თიგი ემიჯნება მინარე ამუნდარიას რომელიც ოდესღაც ყובავდა არალი ზღვის და უკვე ფიანჯის მხარეს მას ემიჯნება პამირე. ანუ ეს ფაქტულად არის ერთი მთლიანი სისტემა, რომელიც სწორედ შექმნა ინდოეთის ფილამ ევრაზიის ფილასთან დაჯახებისას. ყველა ეს ფათა სისტემა გაერთიანებულად არის სწოცხალი. ანუ ინდოეთის ფილის დაჯახება და მოძრაობა ჯერ კიდევ გრძელდება და ძალიან დიდხანს გაგრძელდება და მთათა წარმუშობის, ანუ ороგენეზის პროცესი ამ რეგიონებში გაგრძელდება კიდევ ათეულობით миллиონი წელი. მთები ზემოთ იწევს და ეს რა თქმა უნდა ხდება, ара ვთქვათ, ძალიან ნელ-ნელა, არამედ ზოგჯერ ნახტომისებურად. სწორედ ჩავთავოთ, რომ დღეს უпростоრად გუშინ აიアンドროს ნახტომისებური აწევა მოხდა ამ თების. ამან გამოიწვია სწორედ ჰერატი, არის ესეთი პროვინცია ავღანეთში. აი ამ ჰერატიდან 40 კილომეტრში ძალიან ახლოს უძლიათერესი, მიწისძურა, რომლის მაგნიტუდაც, როგორც მოგახსენებთ, იყო ну დღეს დღე ისობით 8.0-ი, შემდეგ შეიძლება უფრო დაზუსტდეს 6 და 3. 6 და 3 მაგნიტუდა არ არის ზუსტი მაგნიტუდა. ეს გახლავთ საშუალოზე მაღალი. აუღანეთი მოგეხსენებათ, ერთ-ერთი ყველაზე ღარიბი სახელმწიფოა დედამიწაზე ზურგზე. ეს არც არის გასაკვირი ალექსანდრე მაკედონელიდან მოყოლებული, კერძოდ აი ეს ტერიტორია, რომელზეც მე მაქვს ახლა საუბარი, ჰერატის ტერიტორია მუდმივი ომების მდგომარეობაშია. ეს იყო ალექსანდრე მაკედონელი მე მე-19 საუკუნეში ინგლისი შემდეგ საბჭოთა კავშირი ებრძოდა ამ ხალხს განუწყვეტლივ შემდეგ ამერიკის შეერთებული შტატები მოკლედ ეს ხალხი იზრდება მუდმივ მუდმივი ომის პირობებში აქენა გამომდინარე მათი ცხოვრების დონე ძალიან დაბალია და აქედან გამომდინარე მათი მშენებლობის დონე არის კატასტროფული ახლა ცნობილი არის რომ 60% თლიანად განადგურდა კანტო შეხედავ თუ როგორ არის ნაშენები ამ სოფლებში სახლები არ უნდა გაგიკვირდეთ აქ 6 და 3 მაგნიტუდის კი არა ალბათ სული რო შეუბერო ისე დაინგრევა ეს სახლები იმიტომ რომ თვითონ მაქს ნანახი მსგავსი ტიპის სახლები აზი სხვადასხვა ქვეყნებში ეს გახლავთ გამომწვარი აგურისგან ალახისგან და თივისგან გაკეთებული შელესო რომ მოსაც თითქოს რაღაცაი თივას აქვს იგივე დანიშნულება რაც აი ნორმალურ მშენებლობის დროს რკინის армаტურას ზუსტად იგივე დანიშნულება აქვს მაგრამ წარმოიდგინეთ ახლა армаტურის სიმყარე და შემდეგ თივის ბეტონის სიმყარე და შემდეგ წყალში აზელილი ტალახის გამომწვარი აგურის ან ქვიის ან კარგად დამუშავებული ხის სიმკრივი და ნორმალური მშენებლობა და გამომწვარი აგურისგან აღшенებული სახლი რა თქმა უნდა ეს ახલેbi გასწორდა მიწასთან. ეს არ არის ერთადერთი შემთხვევა. მსგავსი იყო აპრილში დაახლოებით 5 და 5 იყო მაგნიტუდა თუ არ ვცდები, მაშინაც ცოტა სხვა რეგიონში მოშორებით. აქედან მაშინაც ბევრი სახლი დაინგრა, 1200-მდე ადამიანი დაიღუპა. იყო შარშან ივლისში იყო დაახლოებით 6 და 2 მაგნიტუდის მიწისძურა მაშინ დაიღუპა 3000-მდე ადამიანი და დღევანდელმა 6- და 3-მა მაგნიტუდამ ჯერჯერობით რაც არის დადგენილი, ნუ ალბათ ეს რიცხვი სამწუხაროდ გაიზარდება 2000-ზე გაცილებით მეტი ადამიანი დაიღუპა 10000-მდე დაშავდა და 10000-ობით ადამიანი დარჩა ღია ცისქვეშ. თუმცა არ ვიცი ხა იმ სახში ცხოვრება და ღია ცისქვეშ ყოფნა მე მგონი დაახლოებით ერთი და იგივეა. ასე თუ ისე ეს რეგიონი, ისევე როგორც კავკასიის რეგიონი, გახლავთ სოცხალი, გახლავთ მოქმედებაში, ანუ ის მოзраობს, ის মাতულობს სიმაღლეში, ხდება ფილების გადაადგილება, ამიტომ ყოველთვის იქნება აქ მიწიზურები, ამიტომ ავღანელი თუ ოდესმე მიეცა თუ და თუ დაlegdა ოდესმე და ნაცვილიზებული გამITARების საშუალება მიეცა აქ აუცილებლად უნდა მოხდეს ეის მომედეგის ახლებს აღშენება იმიტომ რომ ავღანეთი არანაკლებ საკიფათო ზონაში მდებარეობს ვიდრე თქვა ფილიპინები ინდონეზია იგივე იაპონია და ასე შემდეგ ეს არის ერთადერთი გამოსავალი როდესაც მე ვამბობ რომ მიციზურების ზონებში ხალხი ცხოვრობს და ცხოვრობ საკმაოდ კომფორტულად იმიტომ რომ წარმატებულ ქვეყნებში иксаდაც ნორმებსიცავენ მშენებლობის ასეთი რაოდენობის მსხვერპლი როგორ წესი არ არის როგორ წესი კი არის საერთოდ არ არის აი მაგალითად მე ვახსენებ ჩილეს მიწისძვრა რომელიც 9.1 იყოマグნიტუდა იმის იქეთ რო აღარ არის და დაიგუपा 120 ადამიანი იმავე წელს ჰაიტიზე მოხდა 7マグნიტუდის ანუ ძალიან გაცილებით პატარა მიწისძვრა ჩილეს მიწისძვრას შედარებით 120.000 ადამიანის ეцоცხლე წაიღო. ამიტომ ვამბობ რომ მე მიציזורა კი არ კლავს, ძირითადად და 99% ჯი კლავს ის შენობები, რომლებიც არასწორად არის აშენებული. ძალიან ბევრი კითხვა იყო აი ამ ციკლში რომელიც მე მიציזורებს მეუძღენი კონკრეტულ რაიონებში, კონკრეტულ სახლებში, როგორი დგომარეობა ხალხო მე ვერ გეტყვით ისე ვიმეორებ, ეს ყველაფერი თქვენ უდან ნახოთ თქვენს გამგეობაში, მერიაში developer-ებთან, ვინ აღшена თქვენი სახლი, როგორ აღшена ეს ტექნიკური პასპორტები უნდა გამოიძიოთ. მე ამ ადგილებში ვიდობები და დაგიბრუნდებით ძალიან მალე, ძალიან საინტერესო ვიდეოთი, რომელიც ეხება ერთ-ერთ ყველაზე იდეალურ რეგიონს დედამიწის ზურგზე და რომელზეც არის უცნობილესი, მაგრამ ძალიან საიდუმლო, ცოდნა ჩადებული. на ай им мегалитибес мшенеблобаში რომელიც ამკუმზულზია მე უბრალოდ ინტრიგა შე მომაქვს ამიტომ რომ არ გამოგრჩეთ ეს ვიდეო გამოიწერეთ აუცილებლად ჩემი არხი დამიცვით лайკები და დამიწერეთ კომენტარები მშिडobian კვირას გისურვებთ და მომავალ შეხვედრამდე